კადრები, რომელსაც თქვენ ახლა უყურებთ, ნამდვილად არ არის ფილმიდან. ეს დღევანდელი ესპანეთია ვნების კვირაში. წლის ყველაზე ემოციური მოვლენა, როცა ქუჩები ივსება მისტიკით, დრამით და საუკუნოვანი ტრადიციებით. ამ რიტუალის დროს ისინი ხელით ატარებენ ამ უმძიმეს კონსტრუქციას, რომელიც ხანდახან რამოდენიმე ტონასაც იწონის. ეს არის მათი რწმენისა და გამძლეობის გამოხატვა. თუ ავთენტური ესპანეთის ნახვა გსურთ, ეს რიტუალი ერთხელ მაინც უნდა ნახოთ საკუთარი თვალით. იმიტომ რომ ეს სწორედ ის სანახაობაა, რომელიც ნამდვილად განსაკუთრებულ ემოციებს იწვევს.